დროდადრო ამ ჩვენი მითების სერიაში გთავაზობთ ხოლმე ისტორიებს, რომელიც ერთ შეხედვით დაუჯერებელს გამოგონილს ქავს, მაგრამ ნამდვილებია. დღეს ეგეთი დღე გვაქვს. ტურ დე ფრანსი მოგეხსენებათ, ბოლო დროს სკანდალებით არის ხოლმე მოცული, ძირითადად დოპინგთან დაკავშირებით, მაგრამ არა მხოლოდ, აგერ ლანს არმსტრონგი იცანით, რაც უკვე შერცხვენილი ჩემპიონი, მაგრამ ამ ტურნირს დაარსების დღიდან ახლდა თან სკანდალები. მაშინ დოპინგი არ იყო, მაგრამ იყო სამაგიეროდ ერთმანეთის ცემა, ბრბოს მიქსევა, ათასგვარი ყალთაბანგოდობა, უბედურება და ახლა ჩამოვყვებით მაგას ყველაფერს. ჯერ დასაწყისში გეტყვით, რომ ფრანგულად უნდა ვთქვა გვარები და ფრანგული არ ვიცი და რაცები შემეშლება და ბოდიშს გიხდი წინასწარ ამის გამო, ახლა გადავიდეთ უშუალოდ ამბავზე. 1903 წელს ჟურნალმა Le Temps გადაწყვიტა, რომ თავისი კონკურენტი Le Velo-სთვის გადაესწრო და ამისთვის შექმნა ტურნირი რბოლა, რომელიც მე ტურ დე ფრანსის სახელით იყო ცნობილი. ამ რბოლაში მონაწილეობა შეეძლებოდათ როგორც პროფესიონალებს, ისე არა მოყვარულებსაც. 2400 კილომეტრი უნდა გაელოთ რამდენიმე ეტაპად და პრემია დიდი იყო, 3000 ფრანკი. ეხლა ამ პირველ რბოლაზე ციგნები არის დაწერილი, ну მართლა თქვა მაგალითად ეს ერთი ციგნი არის დაწერილი მაგაზე, რომლიდანაც მოყვავს რაღაც ფაქტები. ასე რომ ყველაფერს ვერ გეტყვით, ბევრი საინტერესო რამე ხდებოდა, მაგრამ რამდენიმე დეტალს გაგაცნობთ. მოდი დავიწყოთ ერთ-ერთი ფავორიტისგან, რომელიც ჩემი გულის ფავორიტია ამიერიდან, იმიტომ რომ აი სურათს შემიხედეთ, ამ კაცს ქვია იპოლიტ ოკუტურიე. უბრალოდ შეხედეთ რა, ყველაზე მამაკაცური მამაკაცია მამაკაცურობის ისტორიაში მარტოულვაში რა დღეს. მარტოულვაში ღირს 3000 ფრანკი. და ზოლიანი ზედა, დანარჩენი ყველაფერი დგომის მანერა. ჩემი საყვარელი სპორტსმენია ყველა დროის იპოლიტ ოკუტურიე. რომელმაც ვერ გამოიმარჯვა. რატო ვერ გამოიმარჯვა, ალბათ გაინტერესებთ, იმიტომ რომ გოლიათმა რა ქნა, რამ შეუშალა ხელი. რამდა ერთ-ერთ დასაწყისშივე ერთ-ერთი ეტაპი ვერ დაასრულა, იმიტომ რომ საშილად ატკივდა მუცელი. რაჭამა ესეთი, სინამდვილეში არაფერი არ უჭამია, როგორც ცნობილი გახდა შემდეგ, კარგახნის მერე აღონდ გზად მიაწოდეს ლიმონათი და როგორც ტომსკის აეროპორტში არ უნდა დალიო ჩაი, თურმე ტურ დე ფრანსის მაყურებლის მიერ მოწოდებული ლიმონათი არ უნდა დალიო, იმიტომ რომ რაღაცა ეყარა შეგნით, რამაც მოწამლა სპორტსმენი და შემდეგ კი გააგრძელა რბოლა, მაგრამ უკვე შანსი აღარ ჰქონდა რომ გაემარჯვებინა. ეს ერთი. ახლა გადავიდეთ მეორე ფავორიტზე, მოგის გაგინზე, რომელსაც როგორც ხედავთ არც მას ამშვენებს ნაკლები ულვაში. ხალხის ფავორიტი იყო, ბუხრის მწმენდავი იყო, ეგრე დაიწყო და შემდეგ თავისი ოსტატობით მოიხვეჭა სახელი, ანუ ველოსიპედის ტარების ოსტატობით და არა ბუხრის წმენდით, მაგრამ ამას გარდა რაღაცნაირი ტიპი იყო, პუბლიკას უყვარდა. აი ნახეთ, რამდენიმე წლით ადრე მოღის გაღინმა გამოიმარჯვა ერთ-ერთ რბოლაში და შემდეგ ყვებოდა რამ გაამარჯვებინა. 24 საათიანი რბოლა იყო და აი რა ჭამა და რა მიიღო ამ ხნის განმავლობაში. რბოლის დროს, აი ხა მოდი წავიკითხავ, 8 მოხარშული კვერცხი, ქათმის კატლეტი, 45 ცალი, 2 კილო ბრინჯი, 19 ლიტრი ცხელი შოკოლადი, 7 ლიტრი ჩაი, ბლომა ტყავა და შამპანური ერთმანეთში არეული და უამრავი წითელი ღვინო. ანუ მარტო მორისი არის, უამრავი წითელი ღვინოს ფრანგები არიან მოგეხსენებათ და მე-20 საუკუნის დასაწყისია და ბოლოში ყველა ძალიან გაბრუჟული იყო ალბათ წითელი ღვინით. ეხა თეთრს ხვარდალებდნენ სიცხეში, არ ვიცი რატომაც, რატო არ უნდა დაელია თეთრი, მაგრამ მოკლედ წითელს უამდნენ, ვიცით. და ასევე მორის სტილი ქონდა, რომ შეუჩერებლად ეწეოდა, თან მიდიოდა, თან ეწეოდა და ყოველთვის ფრანგია მაინც მეთქი ვახსენა და ერთი სიგარეტი გამოჩრილი ქონდა ხოლმე პირიდან. ეხლა ფავორიტი კი იყო, მაგრამ მისი გუნდის ერთ-ერთმა წევრმა ფერნან აგეღონ თქვა, რომ იცი რა, მეც კარგი შანსი მაქვს, რომ გავიმარჯვო, არ ვაპირებო, რომ შენ დაგითმო პირველობაო. რაზეც მორისმა გულში თქვა, რომ არც მე არ დაგითმოფო და ამიტომ თავის სხვა გუნდელს უბრძანა, რომელს ფერნანი ჩამოეგდო ველოსიპედიდან. რაც მან გააკეთა კიდევაც, ფერნანი მალევე შეჯდა ისე ველოსიპედზე და გააგრძელა რბოლა, დაეწია თავის გუნდს. გუნდმა კიდევ ერთხელ ჩამოაგდო ველოსიპედიდან და ამჯერად მორისმა პირადად იხტუნავა მის ბორბალზე, ისე რომ გაღუნულიყო და თავის ველოსიპედით ვეღარ გააგრძელებინა გზა. ამას მაყურებლები ყავდა იქ, ნახა ხალხმა როგორ ხდებოდა ესა. იმდენად რომ ერთ-ერთ მაყურებელს შეეცოდა ფერნანი და თავისი ველოსიპედი მისცა, თუმცა ველოსიპედი არ იყო ისეთი კარგი, ბოლოს ორივე საბორავი ჩაეფუშა და მოკლედ ფერნანმა ვერ მიაღწია ფინიშთან. საბოლოო ჯამში გამოიმარჯვა ჩვენმა მორისმა და აგერ ამ ფოტოზე ჩანს კიდევაც გაღიმებული. ოღონდ ახლა მომდევნო წელს ყალთაბანდობამ და ტყუილებმა და ძალადობამ ახალ მასშტაბებს მიაღწია. ახლა როცა ვამბობ
ძალადობამ მეთქი, აი რას გულისხმობ, რომ როდესაც რბოლელები გაივლიდნენ ერთ-ერთი რბოლელის შობლიურ ქალაქს ან სოფელს ან რა ვიცი რეგიონს, იქ გამოხდებოდნენ მისი გულშემატკივრები, თავიანთ ფავორიტს ამხნევებდნენ და ხვებს ესხმოდნენ თავს. ოღონდ ესხმოდნენ თავს, რამე ცუც კი არ ეუბნებოდნენ, ცუცაც ეუბნებოდნენ, მაგრამ ამავე დროს ხვებს ესროდნენ და ჯოხებს ურტყამდნენ და იყო სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ერთხელ რა ჩვენ მორისი ვახსენეთ, აქაც გამოდიოდა და ხელი კინაღამ მოტეხეს, სხვა რბოლელს მოტეხეს, თითები, მაგრამ მაინც ისე რომ არ გააგრძელა ბრძოლა და მარტო ეს არ იყო, ანუ სადაც მიდიოდნენ ხოლმე ბარიკადები ხვდებოდათ აგებულები, ზოგან ყრიდნენ გზად ლურსმნებს და შუშის ნამსხვრევებს და მოკლედ მთელი უბედურება იყო, ბრძოლის ველი იყო, თითეული ეტაპი თითქმის არცერთ ეტაპზე არ ყოფილა, რომ მსგავსი რაღაცეები არ მომხდარიყო. საბოლოოდ რა მოხდა? ნუ გამარჯვებულად გამოაცხადეს ჩვენი მოღესკაენ, რომელიც პირველზე მივიდა, ხო მოგეწონათ, ფრანგული. ჩვენი იპოლიტ მივიდა მეოთხეზე და საბოლოო ჯამში ორგანიზატორები კმაყოფილები იყვნენ, თქოს რომ აი რა კარგად ჩავატარეთ ჩემპიონატიო, მაგრამ შემდეგ საქმეში ჩაერია, ახავე გეტყვით, Union Velocipedi France და პირველ 4 ადგილზე გასულებს დისკვალიფიკაცია მისცა. რატომ? მოდი დავიწყოთ ჩვენი იპოლიტისგან, რომელიც ხوار დაგავიწყდათ, აი ეს კაცი არის ჩვენი ულვაშა გოლიათი. ხო და გზად ასეთი რაღაცა უქნია, რომ წინ მიდიოდა მანქანა, ავტომობილი, რომელსაც უკან ქონდა მობმული, არ ვიცი, ძაფი თუ თოკი თუ რაღაცა ეგეთი, რომელიც ბოლოშიც კორპი იყო, ბოთლის თავსახურს, ღვინის ბოთლის თავსახურს რო უშვებიან ხოლმე, რომელიც ამ ჩვენს ზოლიან ულვაშა გოლიათს კბილებით ეჭირა და ესე განვლო კარგახნის განმავლობაში. რაც არც მაშინ იყო მისასალმებელი, წესების დარღვევით ითვლებოდა და ეხლაც ესეა. პირველ ადგილზე ჩვენმა მორისმარა გააკეთა. რადა როცა არავინ არ უყურებდა, გადაუხვია გზიდან და აჯდა მატარებელს და რაღაც ხანი არავინ არ იცის რამდენი ხანი მატარებლით გაიარა, შემდეგ ჩამოვიდა. ნუ ვითომაც არაფერიო, ველოსიპედით გააგრძელა გზა. ეხა იმ დროინდელი საბუთები არის ძალიან ბევრი დაკარგული პირველი მსოფლიო ომის დროს, ასე რომ ზუსტად ვინ რა ქნა და რა მტკიცებულება ჰქონდათ მაშინდელი არ ვიცით, მაგრამ ერთი ვიცით, რომ ერთ-ერთის დისკვალიფიკაციის მიზეზი იყო ის, რომ სხვას თავის მეტოქეს შარვალში ჩაუყარა ქავილის გამომწვევი ფხვნილი. რაც როგორია, ძალიან მაგარია. ეხა პირველ ადგილზე ვინ გავიდა? Ну, მეხუთე ადგილზე გავიდა თავიდან და შემდეგ პირველ 4 ადგილს რო დისკვალიფიკაცია მისცეს, აი ეს ვაშკაცი ანრი კორნე, რომელიც არის ყველაზე ახალგაზრდა გამარჯვებული ტურ დე ფრანსის, ეხა ფოტოზე არ ეტყობა, მაგრამ 19-ის არის. რაც, ну, მაშინ სხვანაირი 19 წლისები იყვნენ გენაცვალე. იმენაც იცუღლოთ, ანუ ისე არისო, უნაკლო არც ის ყოფილა, ცოტა ხანი მანქანაზე იჯდა, მაგრამ თქოს რომ, ну, кай, ამას არ აუშავსო, ასაკი აქვს სხვანაირიო და თან ხვებმა უფრო დაარღვიესო და მოკლედ ანრი გახდა გამარჯვებული. ეს იყო ჩვენი დაუჯერებელი ამბები, რომელიც კიდ დაიჯერეთ, კიდ არა ციგნებია დაწერილი, თავის დროსაც წერდნენ ამის შესახებ პრესაშიც, მკვლევარებმაც გამოიკვლიეს და ბოლოს ესეთი გადასარევი პოსტერიც გვაქვს ეს 1903 წლის ტურ დე ფრანსიდან, რომელიც კარგად ასახავს იმ დროინდელი სპორტის სულისკვეთებას.